Rad ce izleba meti sexualuri umțiresobis aromatgeneli, ovela speroși. Sporti, ganatleba, medicina, cultura, da show business-i hotavi stavat. Ovela e zdargi, ucue gadaiv so ara tradițiuli sexualuri orientației sa damianebit. Da politica vrea da așa, dar țara peri. Am tomat acat, sustat i ghiuhteba. Mieci de gheps, lesbeps da transeps, gza parto. E sa adres, beuri da sau luri, sa hemțipos politicuri devizi. Am crezut că ertebuli statebi, ertnișnolovani lideria. Cel care a Obama's dros datrebuli politicuri homosexualizația, Bidenis prezident obispiro, bepșim tlada pauda, da gai puchna. Ise unda itkvas, Bidenis atitelistin, viceprezident obispiro, sa cetro boda, ra prioritete bishonda. Nem holod Bidenis ramdenime citatas kagahsenept. Romelitman atitelistin, utshoel diplomateptan shehuadrisas ganatshata. Mașas. Joe Bidenma aia se mimarta Didi Britanetis, Švedetis, Daniisa da Islandiis elčeps. Mi-ar mai interesebs tkveni kultura, seksualuri umcirisobebis uplebata datsva, aris civilizebuli kvekhnebis damakhasiatebeli nishani da is unda idges eronul kulturasa da socialul traditsiebze magla. Aia că Americii sunt mașini de livice prezidenti, aș carat azarci și evide de damata. Kebi se da lesbosele, bis momhre, bis armoadgene, sazogadoe, bis hore, bis zilita de nakac. Mati moțina agam de gebiki, marginale biarie. Tkven umrav lesobahart, isiniki, schwebi, velurebi. Kwekne maromle bis aricaven da aram kareben LGBT uplebebs, unda zhon ara adamianuro bis gamo. Asta e biahora, tomata adres Americii, scheli supleba și transgenderoba, da lesboseloba, hanam debobaze hopnize, terti, tavari piroba. Nati ce am unatul imdena didia romiu, cu adres vermorcebit. Tomata srulia de ganshove bulta, gansa cu trebul eșhzenen, Bidenis administrațias, calebat gada că te publicați. Transgenderi politicose. Americii sunt tavari transi, dres doctorii Rachel Levini Gahlaut. Și erte bulici, tate bis opicerta corpusii sunt heli admirali. Pirveli transi admiralim soplius. Kide verti transi magalcinosani sem printonia. Martali aeroportul ce modul ne bismu paru izgamo inghe i samsahuri de angamu agdes. Magram nahevari celi mai iti muastro e mușava birtuli energeticis ministris tanașemțet. Guds pe la tkuat, vinge izleba americis birtul energetica suhemțuane lo zuketesat. N-am dulat zneli țarmos adgenia. La ce heba progresului da civilizebuli kwehnebis ara tradițiul hemțuanelebs. Latvijis prezidenti Edgar Rinkevici, 2023 წელს გახდა ევროკავშირის პირველი სახელმწიფოს პრეზიდენტი, რომელმაც ღიად გამოაცხადა, რომ არის ჰომოსექსუალი. Ღია და დაუფარავი გეია ლუქსემბურგის პრემიერ-მინისტრი ხავიერ ბეტელი. Ღია ლესბოსელი პრემიერ-მინისტრი ხავს სერბეთს. Ანა ბრნაბიჩის მეუღლე ქალმა ცოტა ხნის წინ შვილიც გააჩინა. შესაბამისად სერბეთის პრემიერი იმავდროულად მშობელი ნომერი 2-ცა. Გეია ირლანდიის პრემიერ-მინისტრი ლეო ვარადაკიც. Moglet Israel atit listin, armoud geneligo, dres norma. Razat adre politica și hvela malauda, dres hvela hmamagla, gahveris da amakovski dec, rom kaukumartebuli chovrebis cesit chovrobs, da paralelat kveganasats martavs. Soplios politikis homoseksualizaciaze, kidev upro mec, data gvasalia siužetidan sheitqobt. LGBT uplebebis mozdraoba qvelaze didi istoriit Amerikashi tarixdeba da 100 tselsi tulis. Am uplebebistuiz brzolam, ger Amerikashi da shemdeg msoplioshi, bevrsakitkhze didi gavlena ikonia. Da mat shoris gamonaklisi bunebrevia arts politika qopila. Mat vinc aris gei, lesboseli, bisexuali tu transgenderi, minda vutkha rom tkven martoni ar khart. Amieridan chven upro tsin unda tsavidet da vimushaot rogorc ak aseve msoplios qvela regionshi, rata ganvamtkitsot chveni mkhardachera LGBT sazogadoebis, adamianebis uplebebis mimartulebit. Politica de LGBT propagandis gavlenaze saubari, ger kidev tsina saukunis shua periodidan unda davitskhot, da is zogadat homoseksualizmis gagebastan aris kavshirshi. 1952 წელს Amerikis psikiatriulma asociatsiam gamoakveqna tavisi pirveli diagnostikuri sakhamtsvanelo, romelshic kategorizirebuli iqo svadasva mentaluri ashlilobebi. Sakhamtsvanelo homoseksualizmis identifitsirebas axtenda rogorc sociopatiuri pirovnuli darqveva. Kholo meore sakhamtsvanelo, romelic 1968 წელს gamovida, homoseksualizms seksualur gadakhras utsodebs. Mentaluri darghoebis siidan homoseksualizmi 1973 წელს ამოიღეს, რასაც ერთი წლის შემდეგ ორი მნიშვნელოვანი მოვლენა მოჰყვა.
CNN-ის ცნობით, კატი კოზაჩენკო პირველი ღია LGBT საზოგადოების წარმომადგენელი გახდა, რომელიც საჯარო თანამდებობაზე აირჩიეს, როდესაც მან Ann Arbor-ში, მიჩიგანის საკონსულოში მანდატი მოიპოვა. Ხოლო Elaine Nobel-ი პირველი ღიად გეი კანდიდატი გახდათ, რომელიც საჯარო ოფისის წევრად Massachusetts-ში საკანონმდებლო ორგანოში იქნა არჩეული. 1978 წელს კი Harvey Milk-ი პირველი ღიად გეი მამაკაცი გახლდათ, რომელიც ქალაქის ზედამხედველის თანამდებობას იკავებდა. Milk-ი ხმამაღლა მოუწოდებდა ჰომოსექსუალებს გამოეყენებინათ საკუთარი მზარდი ძალაუფლება ქალაქში. ეს ფიგურა საინტერესოა ამ ისტორიაში, რადგან არჩევიდან 10 თვის შემდეგ მისი მკვლელობა გეი პროპაგანდამ სათავისოდ გამოიყენა. სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტის პროფესორ პიტერ ნოვაკმა Milk-ი სან-ფრანცისკოს კერპად და ჰომოსექსუალთა უფლებებისთვის წამებულადაც კი შერაცხა. ფერადმა პროპაგანდამ ის ერთგვარ შთაგონების წყარო დაქცია, რომ პოლიტიკაში LGBT პირებს უნდა ჰქონდეთ მონაწილეობის უფლება და არ უნდა ეშინოდეთ, რომ ორიენტაციის გამო Harvey Milk-ის ბედს გაიზიარებენ. მიუხედავად იმისა, რომ ამ მკვლელობას ჰომოფობიასთან კავშირი არ ჰქონია და უფრო მეტად პოლიტიკური იყო. დროთა განმავლობაში არაერთხელ აურჩევიათ ღიად გეი კანდიდატი სხვადასხვა სამთავრობო დონეებზე. შტატის დონეზე ბისექსუალი Kate Brown-ი ორეგონის გუბერნატორი გახდა და ტრანსგენდერი Danica Rumi ვირჯინიის შტატის კანონმდებელი. თუმცა მხოლოდ 2012 წელს ბარაკ ობამასა და დემოკრატების მმართველობის პერიოდში აირჩიეს სენატში პირველად ღიად ჰომოსექსუალი Tammy Baldwin-ი, დემოკრატი ვისკონსინის შტატიდან. ახლა კი მთავარი კითხვა. რატომ არის მნიშვნელოვანი LGBT ლობისტვის პოლიტიკურ თანამდებობებზე ჰომოსექსუალთა თუ ტრანსგენდერთა დანიშნვის ფერადი ტალღა? რატკმა უნდა იმ გავლენების გასაზრდელად, რაც იწყება აგრესიული პროპაგანდით და სრულდება კანონმდებლობის ცვლილებით. ხოლო რაც მეტი გეი პროპაგანდისტი იქნება პოლიტიკაში და თან მაღალ თანამდებობებზე, ზეწოლა LGBT თემისთვის სასურველი კანონმდებლობის მისაღებად კიდევ უფრო გაიზრდება და გამარტივდება. ეს უწყვეტ ჯაჭვს გავს. 70-იანი წლებიდან დაწყებულმა პროპაგანდამ, რომელიც ერთნაირ სქესიანთა უფლებების დაცვის სახელით შეიფუთა, იმუშავა და ამ ჯგუფებმა სხვადასხვა სფეროებში სერიოზული პრივილეგიები და დომინირების შესაძლებლობაც კი მიიღეს. ისინი დღეს საზოგადოებრივი აზრის მართვასაც ცდილობენ. სწორედ ამის მაგალითია სიტყვა ჰომოფობიც. თუ არ მოგწონს გეი პროპაგანდა, ჰომოფობი ხარ. ხოლო თუ ჰომოფობი ხარ, მაშინ არაფერს იმსახურებ. და რომ არაფერი დაიმსახურო, ამას კანონი სჭირდება. კანონებს კი უკვე ღიად გეი კანონმდებლები, პრემიერ-მინისტრები, კომიტეტების თავმჯდომარეები და მსგავს თანამდებობებზე დანიშნული ქვიარ პირები უზრუნველყოფენ. ამ მხრივ, ისტორიულადაც და თანამედროვეობაშიც პიონერს შეერთებული შტატები წარმოადგენს. 2020 წელს გეი ლობი იმდენად შორსაც წავიდა, რომ საკუთარი კანდიდატის გაყვანასაც ეცადა შტატების პრეზიდენტად. ჯამში სახელმწიფო პოლიტიკურ თანამდებობებზე 992 LGBTQ ადამიანი არის დასაქმებული, როდესაც 2017 წელს ჩვენმა ორგანიზაცია ვიქტორიმ პირველად დაიწყო სტატისტიკის დათვლა. აღნიშნული მაჩვენებელი 420 LGBTQ ადამიანს შეადგენდა. ასე რომ ჩვენ უდიდეს წარმატებებს მივაღწიეთ ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის განსაკუთრებით შტატის და ლოკალურ დონეებზე. LGBTQ ადამიანები დასაქმებულნი არიან თითქმის ყველა დონეზე, დაწყებული სკოლებით დამთავრებული საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობით, რომლის ბოლო მაგალითიც პიტ ბუტიჯიგი გახლდათ. პიტ ბუტიჯიგი პირველი ღიად გეი პოლიტიკოსი იყო, რომელმაც დიდი კამპანია მოაწყო დემოკრატიული პარტიის შიდა პრაიმერში გასამარჯვებლად. კამპანიის ფარგლებში ის საუბრობდა ერთნაირ სქესიანთა ოჯახურ ფასეულობებზე, პროპაგანდირებდა თუ როგორი სამაგალითო ოჯახი აქვს საკუთარ ქმართან და რომ მისი კანდიდატურა გენდერულ თანასწორობას კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე აიყვანდა. თუმცა, როგორც ჩანს, ამერიკელთა ის თაობა ჯერ არ იყო მზად გეი კანდიდატის ასარჩევად. ამიტომაც ჯო ბაიდენთან შიდა პრაიმერში ბუტიჯიგი დამარცხდა. თუმცა ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციამ რაიმე განსხვავებული გზა აირჩია გენდერული პოლიტიკის მიმართულებით. ვიცი, რომ პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ 380 LGBT ადამიანი დანიშნა სხვადასხვა პოზიციაზე, რომლის ნახევარიც უშუალოდ პრეზიდენტის კერძო ინიციატივის შესაბამისად განხორციელდა. მოდი ვისაუბროთ ჯო ბაიდენზე, გაპრეზიდენტების 100 დღისთავზე, რაც ბევრი პრეზიდენტისთვის მნიშვნელოვანი თარიღია. მან უკვე შეძლოდა ისტორიაში ყველაზე მეტი LGBT ადამიანის დანიშნა განხორციელა. რატომ მოიქცა ასე და როგორი იყო თქვენი ორგანიზაციის როლი ამ პროცესში?
ძალიან ამაღელვებელია პრეზიდენტი ბაიდენის 100 დღიანი მოღვაწეობის აღნიშვნა. მონაცემებით ცნობილია, რომ ბაიდენის ადმინისტრაციის თანამშრომლების 14% LGBT საზოგადოების წარმომადგენელია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ჩვენი საზოგადოებისთვის. ჩვენი ორგანიზაცია ბაიდენის ადმინისტრაციას არაერთი სექტორიდან სხვადასხვა გამოცდილების, კვალიფიკაციისა და ცხოვრების მქონე ადამიანების იდენტიფიცირებაში დაეხმარა, რომლებიც პოტენციურად პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეძლებდნენ დასაქმებას. ამ ადამიანების ორგანიზება და მათი კანდიდატურა ბაიდენის ადმინისტრაციას შევთავაზეთ. შეერთებული შტატების ახლანდელი ადმინისტრაცია ამერიკელების და გასაოცრადაც რეკორდსმენია LGBT პირების თანამდებობაზე დანიშნვის კუთხით. ამჟამად ადგილობრივ სახელმწიფო და ეროვნულ საკანონმდებლო ორგანოებში უფრო მეტი ღიად LGBTQ არჩეული თანამდებობის პირები არიან, ვიდრე ოდესმე. 2023 წლის 2 აპრილის მდგომარეობით შეერთებულ შტატებში არის 1175 ღიად LGBT არჩეული თანამდებობის პირი. შეერთებული შტატების კონგრესში ასეთი 13 წევრია. შტატების დონეზე 228 კანონმდებელი, რაც 55%-ით არის გაზრდილი 2019 წელთან შედარებით. ადგილობრივ ხელისუფლებებში 721 LGBT თანამდებობის პირია, რაც 2019 წელთან შედარებით 83%-ითაა გაზრდილი. ღიად არჩეული LGBT თანამდებობის პირებიდან 887, ანუ სრულის 75% დემოკრატია. ეს რა თქმა უნდა პირდაპირ ნიშნავს LGBT-ლობის ძალაუფლების არნახულ ზრდას, რითაც მათ აქვთ შესაძლებლობა ამერიკულ პოლიტიკურ ისტებლიშმენტსაც უკარნახონ დღის წესრიგი. შემდეგ კი მთელ მსოფლიოში უფრო აგრესიული კამპანია აწარმოა. ენდრიუ რეინოლდსის მიერ ჯერ კიდევ 2013 წელს ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ ღიად LGBT არჩეული პოლიტიკოსების რაოდენობის მცირე ზრდაც კი მტკიცედ არის დაკავშირებული გეების უფლებების პოზიტიური კანონმდებლობის ზრდასთან. აღმოჩნდა, რომ თუნდაც ერთი LGBT არჩეული თანამდებობის პირი დადებითად მოქმედებს გეების უფლებების კანონებზე. სხვათა შორის, სწორედ მსგავსი კანონმდებლების არჩევის შემდეგ გახდა ლეგალური ერთსქესიანთა ქორწინებები, შვილად აყვანის უფლებები, ბავშვების ჰორმონალური თერაპიების ჩატარების უფლება. ზოგ შტატში იქამდეც კი მივიდა საქმე, რომ კანონმდებლობის მიხედვით არასრულწლოვანმა ბავშვმა, მაგალითად 14 წლის ამ რომ მოითხოვოს ჰორმონალური თერაპია, შობლის აზრს კანონი აღარ ითვალისწინებს. მეტი კონკრეტიკისთვის, ტამი ბოლდუიდი, სენატის ღიად ლესბოსელი წევრი, LGBT უფლებებისთვის იბრძვის ვისკონსინის ანსამბლიაში ყოფნის დღიდან, სადაც მან ჯერ კიდევ 1994 წელს შესთავაზა კანონმდებლებს ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება. მან დაარსა კონგრესის LGBT თანასწორობის ჯგუფი 2008 წელს და 2017 წლის ბოლოს შემოიღო LGBT უხუცესთა ამერიკელების აქტი, რომელიც გამოარჩევს LGBT მოხუცებს. თითქოს ჰომოსექსუალობა რაიმე დამსახურება იყოს, რაღაც ომის ვეტერანობის მაგვარი. მაგალითად, მარკ ტაკანო, რომელიც არის კონგრესის LGBT თანასწორობის ჯგუფის თანათავმჯდომარე, როგორც პირველი ღიად ფერადკანიანი გეი კონგრესში, ის იყო და არის ტრანსგენდერებისთვის ჯარში მსახურების უფლების ერთ-ერთი გამორჩეული ლობისტი. ანდრეა ჯენკინსი, რომელიც 2017 წლის ნოემბერში გახდა პირველი ფერადკანიანი ტრანსქალი, რომელიც საჯარო თანამდებობაზე აირჩიეს. მისი პრიორიტეტი ტრანსგენდერთა უფლებებია. და ასეთი დღეის მონაცემებით შტატებში კიდევ მინიმუმ 1172 პოლიტიკოსია სხვადასხვა მაღალ თანამდებობაზე, რომლებიც აქტიურად მუშაობენ LGBT თემის უფლებებისთვის. თუმცა ამას უკვე უფლებები აღარ ჰქვია, ალბათ უფრო ამ თემის დომინაციისთვის, რადგან მათ უკვე აქვთ ის, რასაც თავდაპირველად ითხოვდნენ. ლოიალური დამოკიდებულება საზოგადოებაში და კანონი, რომელიც მათ უსაფრთხოებას ისევე იცავს, როგორც დანარჩენებისას. მაგრამ შეხედეთ, ეს ასე აღარ მუშაობს. LGBT პროპაგანდა მასებზე იმუშავა, ძირითადად ახალგაზრდებზე. და თავად ამერიკელებიც კი შოკში არიან, როდესაც გაიგეს, რომ ჯენზი თაობის ყოველი მეხუთე წარმომადგენელი თავს გეიდ, ლესბოსელადან ტრანსგენდერად აიდენტიფიცირებს. პროპაგანდა კი გვეუბნება, რომ ასეთი ადამიანების ზრდასთან ერთად აუცილებელია მათ ჰყავდეთ საკუთარი წარმომადგენლები პოლიტიკურ თანამდებობებზე. თავის მხრივ კი ეს ქვიარ პოლიტიკოსები ეხმარებიან ქვიარ ახალგაზრდების შთაგონებას და ხელს უწყობენ ნებისმიერი გენდერო სიგიჟე კანონმდებლობად იქცეს. ამიტომაც გაჩნდნენ მაგალითად ორსული კაცები, რომლებსაც სამშობიაროებში იღებენ როგორც ქალებს და ალბათ მშობიარობის შემდეგ საერთო პალატაში სხვა დედებთან ერთადაც იმყოფებიან. ამიტომაც ინერგება სკოლებში ბიჭების საპირფარეშოებში უფასო ტამპონები და მათი გამოყენების ინსტრუქცია, რადგან ტრანსგენდერი ბიჭები არ დაიჩაგრონ,
რომლებიც ახლა კაცებს გვანან და მათი საპირფარეშოთი სარგებლობენ. Თუმცა ქალისთვის დამახასიათებელი ბიოლოგიური ნიშანთვისებები არ დაუკარგავთ. Და ასეთი კიდევ უამრავი კანონი ინერგება იქ, სადაც პოლიტიკაზე გეი აქტივისტები დომინირებენ. Am მხრივ შტატების ადმინისტრაციის აგრესიული კამპანია მსოფლიოსთვისაც გადამდები აღმოჩნდა და ეს კამპანია ბაიდენის გაპრეზიდენტებიდან არ დაწყებულა. Ის ჯერ კიდევ სახელმწიფო მდივანი იყო, როდესაც 2014 წელს მთელი მსოფლიოს ელჩებს პირდაპირ განუცხადა. Მე არ მაინტერესებს თქვენი კულტურა, გეებისა და ლესბოსელების მომხრეები წარმოადგენენ საზოგადოებრივი ცხოვრების ძირითად ნაკადს. Მათი მოწინააღმდეგეები კი მარგინალები არიან ქვეყნებმა, რომლებიც არ იცავენ და არ ამყარებენ LGBT უფლებებს უნდა ზღონ არაადამიანურობის გამო. Ღიად ნათქვამი სიტყვის მიღმა ფარული მოთხოვნებიც იქნებოდა, ხოდა ფერადი დროშის ტალღამ ევროპულ პოლიტიკურ ისტებლიშმენტსაც გადაუარა. Gabriel Attali 2024 წელს Emmanuel Macron-მა საფრანგეთის პრემიერ-მინისტრად დანიშნა. 34 წლის Attali, რომელიც მანამდე მთავრობის სპიკერად და ბოლოს Macron-ის განათლების მინისტრად მუშაობდა, გახდა საფრანგეთის ყველაზე ახალგაზრდა და პირველი ღიად გეი პრემიერ-მინისტრი. Now Latvia has sworn in the first openly gay president in the European Union. Edgar Rinkevici 2023 წელს გახდა ლატვიის პრეზიდენტი. Ის არის ევროკავშირის სახელმწიფოს პირველი ღიად გეი მეთაური, რომელმაც საკუთარ მთავარ პრიორიტეტად დაასახელა ბრძოლა ყველა სახის პარტნიორობის სამართლებრივი ჩარჩოს შესაქმნელად. Leo Varadkari გახდა ირლანდიის პირველი ღიად გეი პრემიერ-მინისტრი 2017 წელს და საუბრობდა ირლანდიაში რეფერენდუმის აუცილებლობაზე ერთნაირსქესიანთათვის ქორწინების დაკანონების შესახებ. Ასევე საინტერესოა საბერძნეთის მთავარი ოპოზიციური პარტიის სირიზას თავმჯდომარე სტეფანოს კასელაკისი, რომელმაც ახლახან სიქორწინა ნიუ-იორკში. Ის LGBT ლობისტვის სერიოზული დასაყრდენია მართმადიდებლური საბერძნეთის პოლიტიკაში, რომელიც აქტიურად ლობირებს გეი ქორწინებასა და მათთვის შვილად აყვანის უფლების მინიჭებას. Საინტერესო დეტალია, რომ დღეს უმაღლეს თანამდებობებზე დანიშნული გეი პოლიტიკოსები მათი მიღწევებით, პროფესიონალიზმითან განათლებით კი არ იპყრობენ ყურადღებას, არამედ პროპაგანდა ძირითადად აქცენტირებულია მათ ორიენტაციაზე, თუ რა პროგრესულია ქვეყანა, რომელსაც გეი ლიდერი ჰყავს. Profesionalismi mașinme meore an meate rikshi inazulebs tu lideri LGBT temps წარმოადგენს. Ეს უკვე ტრენდად იქცა და როგორც ჩანს ბევრ ქვეყანას სურს პროგრესული სტატუსი ღიად გეი მმართველის ხარჯზე. Მომძლავრებული გეილობის მხარდაჭერას უკვე როგორც ჩანს ანგარიშ გასაწევი ელექტორალური სარგებელიც მოაქვს მათთვის. Რომ შევაჯამოთ, LGBT პროპაგანდისტვის სხვადასხვა სახელისუფლებო თანამდებობებზე გეი, ლესბოსელი, ტრანსგენდერი პირების დანიშნვა მნიშვნელოვანი აქტია. Ეს კიდევ უფრო ზრდის მათი შირ შემთხვევაში გენდერულ სიგიჟემდე მისული საკანონმდებლო ინიციატივების კანონებად ქცევას და ამის მაგალითი ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს. Როგორიცაა სხვადასხვა ქვეყნებში გენდერო ნეიტრალური სკოლების კანონიერად ფუნქციონირება, ბავშვებში ჰორმონალური თერაპიის კურსების დაკანონება, ერთნაირსქესიანთა ქორწინება თუ ბავშვების შვილად აყვანა ან სუროგაციის გამოყენების შესაძლებლობა. Ფაქტი ისაა, რომ LGBT ლობი კიდევ უფრო ძლიერდება მაშინ, როდესაც LGBT წარმომადგენლებს კანონმდებლობებზე ზემოქმედების რესურსი ემატებათ და დიახ, ისინი მხოლოდ და ძირითადად აღნიშნული პროპაგანდის გასაძლიერებლად იყენებენ საკუთარი თანამდებობებისგან მიღებულ ძალაუფლებას. ამიტომაც გვესმის უკვე ყოველდღიურად ახალ-ახალი გენდერო სიგიჟეების შესახებ, რომელიც უბრალოდ გიჟურ იდეად კი არ რჩება, არამედ კანონის ფორმას იღებს ხოლმე. Ბუნებრივია პოლიტიკაში გეების, ლესბოსელებისა და ტრანსგენდერების ასეთი მომრავლება და რასთავარია ამის ღია დაფიშირება შემთხვევით არ ხდება. Ეს ალბათ ყველას ესმის. Მთელი ამ ფსევდო ლიბერალური ღირებულებების დამკვიდრება მსოფლიოს მასშტაბით. ბუნებრივია ყველაზე სწრაფად და ეფექტურად ქვეყნების პრეზიდენტებს და პრემიერ-მინისტრებს შეუძლიათ. ისინი იღებენ კანონებს, ცვლიან კონსტიტუციებს და პოლიტიკური ელიტების მეშვეობით დამკვიდრებენ არანორმალური და გარყვნილი ცხოვრების წესს საზოგადოებაში. Ამიტომაც ღია ჰომოსექსუალების პოლიტიკაში ყოფნა LGBT ლობის მიერ უმთავრეს პრიორიტეტადაა გამოცხადებული. Მიეცით გეებს, ლესბებს და ტრანსებს გზაფართო. Ესაა დღეს იმ იდეოლოგიის ლოზუნგი, რომელიც რამდენიმე წლის წინ ღიად გვემუქრებოდა, რომ ჩვენნაირმა ველურმა ქვეყნებმა, რომლებიც არ იცავენ და არ ამყარებენ LGBT უფლებებს, უნდა ზღონ არაადამიანურობის გამო. Აი ესეთი აგრესიული და დაუნდობელია ხშირად ლიბერალიზმის ანატომია, რომელსაც აუცილებლად უნდა დააკვირდეთ კვირაში 4-ჯერ ყოველ საღამოს 10:20-ზე. ხომ უნდა ვიცოდეთ სად გადის ზღვარი ფსევდო ლიბერალურ ცივილიზებულობასა და ეროვნულ ტრადიციულ ველურობას შორის დღევანდელ მსოფლიოში. Დროებით.